მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით, ეს არის ჩვენი ბილიკის დასაწყისი. ეს არის გადაცემა შენი ბილიკი. აი ასეთია ბილიკის დასაწყისი. დაახლოებით ფოტოაპარატში გადავინაცვლეთ, გადაღებით. ტელეფონებს უფრო ზოგავთ ბატარეებს, რადგან GPS-ი გვინდა გამოვიყენოთ, მეპი გვინდა გამოვიყენოთ. ნახეთ როგორი ტყია. ძალიან უცნაური ხმები ისმის ტყიდან სხვათა შორის. ალბათ ირონაზე გადაცხოვრებული ტყებულელი ხალხი. სხვათა შორის აქ მორჩენილი არის ძველი წინაპრები. ჩვენ ვართ ახლა Samsung არა Sony-ის კამერით ვართ, რომელსაც აქვს 100x გადიდება, რომელიც კარგად იღებს, კარგი ბატარეა აქვს. აი 5 1x 340 მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ სადღაც დაახლოებით 9:30 საათი რაც ვლაშქრობთ. მესორმე აკაკი მედის წენ. მოკლედ მეგობრებო, ნახეთ რა ლამაზი რამეა. ჩამიდევს ირაკლი ხუნა ხავს. ცა ლამაზი სანახაობა. ბიჭო, ჩემს გონებაში ხარ? ახლა უნდა მომეყოლა ჩვენი მაყურებლებისთვის. უი ხო! პირველი მოლაშქრეები, ვინ დაარსა ლაშქრობა? მოლაშქრე ტყიბულელმა კობა ხაბაზმა. ოო! რომელიც გააგზელა ასევე თავის მანათესავმა ირაკლი მემარნემ. ოო. ამის შემდეგ ჩამოყალიბდა სიტყვა ლაშქრობა. ესენი არიან ჩვენი ტყიბულელი მეგობრები. ეს რა არის, ე? მოკლედ მეგობრებო, აი, ძალიან დიდი ბილიკი გავიარეთ რა. და ცხრასაკლია 20 წუთი სადღაც უკვე. ერთ საათში დავფარეთ 60 კილომეტრი. ბიჭი თავის აცნებებში. დამჭერე რა. რა შეეხება ჩვენ ტყიბულელ მოლაშქრებს, ირაკლი მემარნეს და კობა ხავას? გავაგზელებთ ხო ისტორია? გავაგზელოთ ისტორია. წეგან დათვის შეკვდა, ვერ გავაგზელებთ. ჩაქროს. კიდავდით. აი, და ბრეიქი ავიღეთ მაგის გამო. ცოტა ხანში ბრეიქს ავიღეთ. აი, ადგილს ვეძებთ შესაბამის, რომ დავჯდეთ და თემოს გაკეთებული სოუსი მივიღეთ. ბიჭო, რატო ქრება ეკრანი? შავდება და მე რეინთება. ანუ გადაღება მიდის, მაგრამ მოუდია ჩართოლი სხვა, მოიცა. მოიცა. ესე იგი, დავბრუნდით. რა შეეხება ბრეიქს ავიღებ ცოტა ხანში და შესაბამისად რეკომენდაციას გაუწევთ პატარ-პატარა ძვლმანებს. ასევე დამახებ ჩემ გაკეთებულ სოუსს, რომელიც ზედ მეტად გემრიელია. და ვისაუბრებთ კალგოტ კითო ჰაიკინგის ბენეფიტებზე. აქ როგორ ჩანს რაღაცეებია გაკეთებული ეს დასანთები. როგორ მივახლო? ამ ამიტომ. აი აქ როგორც ხედავთ არის მწვანე დათვის თანავარსკვლავი. აუ, ძმა დაბოლილია, ე. სხვა რაღაც უნდა მეთქვა ვაფშე და. ლოგი საუბარი არის. აი, იტოქში რა. აი, უყურეთ. აი, ხედავთ. ჩოვლებრივი ფოტო. კაი, გააგრძელეთ ბატონო თემ. თუ შეიძლება, რომ მოგვიყნე, მოგილდ. ოო, აქ ძალიან დიდი მდინარის გადალახვა. ძალიან ცუდად იღებ, მომე ტელეფონი კი არა და. ტელეფონი არა ის. შეიძლება შენ ვიდეო. ოღონდ ამ ვიდეოს. ჰეი. დიდი არაფერი. არა ის ამგარი ადგილია. მოკლედ მეგობრებო, აუდი ვართ ძალიან დიდ მთაზე. აი უკან ჩანს და ამ წამს გადაგვირბინა
ძალიან პატარა საყვარელობა შველმა. აი ის აკალები მიდის რო ცუდადო არ. Several days later. რო დავიკარგეთ მაგაზიც არ გადაგიდიო, ხო? აუ არა. რამდენი რაღაცა მოხდა და არაფერი არ გადაგვიგია. ჩართე? კი. ვაიმე! ცუდადო. აუ, მეტახში დაიწყე მოყოლა და მოკლედ. როგორც ჩვენ პროფესიონალმა მოლაშქრებმა გავიყავით თავიდან რა. ავედით მაღლა და ამას მომუნდა რაღაც კენწეროში ასვლა. აი სადღაც ღმერთთან ახლოს რა. სადღაც 1 კილომეტრი იყო მეტი ალბათ. მეტი უკაცო აი შეიძლება ამდენია. ხო და ამავდროულად ამ გენიოსმა მოლაშქრემ და მე დიდი ჩანთა მქონდა და ფიზიკურად ვერ ავიდოდი. ჩანთები რო დაგვეტოვებინა. სხვა წამო დაიკიდე. ხო და ასეთი თემა ვიჩხუბეთ ძალიან. ვიჯიუტეთ ძალიან და გავიყავით გზებით. მე ვაფშე სხვა გზით წავედი, ქვემოდან დავაწექი ეს თებიდან წავიდა. და დავიკარგეთ ვიღაც მონადირეები ნახა ამან ცილვის მომაგნო. მეც ცილვის მოვაგენი ამავდროულად და ასე შემდეგ მე წამოვედით და ხედავთ ქოხებს. პატარა ქოხი იყო. ორი. მინდა ფონის პური და ვიფიქრეთ რომ ამ ხალხს ექნებოდა. მაგრამ კიდევ გინდოდა რა. მაგრამ ხო ვინ გაყიდინებს ქართული ხალხი სამ ესეთ ადგილებში მენა მაგარი კამანდა ცხოვრობს მინდა კეთილები და რაღაც ღვთის ხალხი ცხოვრობს. შედი პატიჟეს ყველი ცხელი თონის პური, პეჩენიები, კამფეტები, სუპი, რა ვიცი, მანიკაშა. აი მართლა აი ძაღლები იყვნენ, კატები იყვნენ. მენა კეთილესი ხალხი იყო რა აი. მაგრამ პაუზა აქ რა ხდება? What is this? Кай შენ კიწადმე და რა შეხება მოკლედ? წამოვედით, ახლა ვეძებთ საკემპინგო ადგილს, სადაც საკემპინგ სადაც ვიკემპინგებთ. ვიკემპინგებთ. ხო. პინგი, პინგი. მეგობრებო, კიდევ ერთი აპდეიტი. სულ რაღაც 5 წუთის მერე წინა კადრიდან შეგხვდნენ ტურისტები, რომელიც ჩვენს უკან მოდიან. და შესაბამისად გავიცნობთ ახლა. მაგრამ აი, სავარაუდოდ უცხოელები არიან, ინგლისელები არიან. მეგობრებო, როგორ ჩანს, ქართველები იყვნენ ჩვენი მეგობრები, ძალიან კარგი ხალხი, სასიამოვნო ხალხი, სასიამოვნო დიალოგი ჰქონდა. შესაბამისად ისიც ჩვენ ბილიკზე მოდიოდნენ, როგორ ჩანს, და უფრო კარგი ბილიკი გვირჩეს, რომელიც გამაზე დამჯერათ და რავი, მიუყვებით ისევ ჩვენს გზას. ხო, ისე ახალი აპდეიტია, კაგი ჩემი ჩანთა გაუკეთე და ასეთი ჩანთით დადიოდა და კიდევ მეჩხუბებოდა რაღაცებს. ეს მძორი სკოლიოზიანს მეჩხუბებოდა. მოიცადე, რაღაც ბილიკი ჩადის აქ. აი. აუ, ძალიან კაფოფილი ვარ ამ ადამიანებით და ძალიან გვაყო. ჩემი დამატებითი მარშრუტი ძალიან მომეწონა. რომელიც თემო არ წამოყვა იმიტომ ჩხილები გაუფუჭდებოდა. აი მაგ ჩანთით რო ასული იყავი მართლა გაღიარებდი. არა დავიდოდი. კი კი. აი აქში კარავში დოში. ძალიან ისეთი ადგილია. არა არა ეს ძალიან სწორ. აი მხის ძირში გავშალოთ კარავი ძალიან кайი. ერთკოვით ახალ აშკობაში ყველა ალბათ ამეთანხმებით რო აი აი ეს кай ადგილი. ეს. кай кай. აი. დავედით. აი, YouTube-დან მივიდა. მოკლედ შემდეგი სცენა იქნება პირდაპირ დაბანაკებიდან, ხო? ეგო შალაკი გავ. დაახლოებით 10 კილომეტრით გამოვიდით რა. ან უნდა დავგინდეს რა. ის გადახსნილია პირდაპირ ჩავალ. საკემპინგო ადგილი. ვიპოვეთ მეგობრებო. რა მეგობრებო. ცილიუს. ცილიუს, აი ცილიუს. საკემპინგო ადგილი ვიპოვეთ. ცეცხლის დასანთებიც გქოქს. კარავსაც გავშლით. ახე, შეშ
რაც არის ცოტა. მოგდა ძალიან მაგარი ადგილი გავჩნდეთ. ტუალეტიცა. ეს რა ქოხია ტო? ეს ალბათ როიალ ტუალეტი. მართლა როიალ ტუალეტი. ვინ VIP ტუალეტია, ლუქსია ტო. ისეი შლით კარავს ხა? თემო გაშლის. აჰ. მეც მიეხმარები. თავარი. ძალიან ის არის რა, ძალიან ჩილ ადგილი. არა, ის კაილა. მეგობრებო რა. ერთადერთი პრობლემა რაც გვაქვს არის წყალი. კარვის დაკეცვა. იმიტომ რომ დედა ჩემა დამიკეცა სახლში დაკუჭოლი მივიტანე წინა ლაშქრობიდან. ამიტომ კარვის დაკეცვა არის ჩემთვის არაცო ეჯოხი. ვალი დავიწყოთ კარვის გაშლა, რაც შეეხება კარვის გაშლას. კარვის გაშლა დავიწყოთ და You'll be my boy. But for now it's time to run, it's time to run. გესალმებათ კალბასები შეფმზარეული ვეფხო მან გაზეთი ხა ნაკლედ ესა ჩვენი ვიურა ასე რომ ვთქვათ ეს ყველაფერი გვაქვს ცოტა ღამდება და კამერა ვეღარ იღებს ასე კარგად ამიტომ გადავინაცვლებთ ისევ ტელეფონში ჩვენ ვაკეთებთ ბურგერებს გვაქვს ბურგერის პური სპეციალური ბებოს პური ესე იგი ვაგრძელებთ ხე როგორც აღნიშნეთ, ეს არის დღევანდელი соуსი ჩემი გაკეთებული, უგემრიელესი, უგემრიელესი, უგემრიელესი. და დღეს ჩვენ გავაკეთებთ ტყიბულ ბულგერებს. ტყიბულგერები ან ტყიბულ ბულგერები, როგორც ხედავთ, ისე დაუძახეთ. ერთ მაგ ჩიზი ტყიბულ ბულგერს გავაკეთებთ. ხა, რომელიც იდეალური იქნება. ესე. მედი. ეგ ალბათ ჩემთვის მზადდება, ხო? არა ეს ჩემია. არა, არა. იდეალური, იდეალურად გამოიყენე. იდეალური ტყიბულ ბურგერი. კარგით, ახლა დავაგემოვნებთ და შემოგიერთებით მერე.